ამერიკამ 45 პრეზიდენტად დონალდ ტრამპი აირჩია. ქვეყნის ისტორიაში ეს არჩევნები სავარაუდოდ ერთ-ერთი ყველაზე პოლარიზებული და აგრესიული იყო. რესპუბლიკელი დონალდ ტრამპისა და დემოკრატი ჰილარი კლინტონის წინასაარჩევნო განცხადებები საზოგადოებაში არსებულ განწყობებზეც აისახებოდა. ეს განწყობები გარკვეულწილად დღესაც გრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო პროცესი ბოლო წუთებამდე დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა, ხმის მიცემის პროცესმა დემოკრატიული ნორმების დაცვი ჩაიარა. დღეს სტუმრად გაეროს განვითარების პროგრამის პროექტის მენეჯერი მაკა მეშველიანი მოვიწვიეთ, რომელიც საერთაშორისო დემოკრატიული ინსტიტუტის პროგრამის ფარგლებში ამერიკის არჩევნებს აკვირდებოდა. მაკა, დიდი მადლობა დღეს სტუდიაში მოსვლისთვის და თუ შეიძლება გითხარი, როგორია ზოგადი შტაბეჭდილება? შტაბეჭდილება ზოგადად იყო საკმაოდ პოზიტიური, დღე მიმდინარეობდა მშვიდ ვითარებაში. მიუხედავად იმისა, რომ აქტივობა შეინიშნებოდა ბევრ უბანზე და რიგებიც იყო, ამის და მიუხედავად საკმაოდ დიდი მოთმინებით იყვნენ აღჭურვილი ამერიკის მოქალაქეები და ძალიან მშვიდად ელოდებოდნენ თავიანთ რიგს, რომ დაეფიქსირებინათ თავიანთი კონსტიტუციური უფლება და აირჩიათ მომავალი პრეზიდენტი. იყო თუ არა რაიმე დარღვევა, სანამ შენ იყავი? ერთი შეხედვით ძალიან რთულია დარღვევის აღმოჩენა, ესეთი განსაკუთრებული შესამჩნევი დარღვევები ნამდვილად არ ყოფილა. ერთ-ერთი რაც მიიქცია ჩვენი ყურადღება იყო პირადობის მოწმეებთან დაკავშირებული გაუგებრობები ვირჯინიის შტატში. ეს სხვადასხვა ახალი, შედარებით ახალი ცვლილება არის, რომლის მიხედვითაც დადგინდა პირადობის მოწმეების სხვადასხვა ტიპები, რომლითაც შესაძლებელია ხმის მიცემა არჩევნებში. თუმცა ადრე ესეთი მკაცრი არ იყო. პირადობის მოწმობაში საქართველოში გვაქვს ერთი პირადობის მოწმობა. აქ რამდენიმე სახეობა. ხო, აქ არის რამდენიმე სახეობა და გამომდინარე იქიდან, რომ ეს არ არის ვთქვათ უნივერსალური კანონმდებლობა. ყველა შტატი თავის ინებასურულით წყვეტს, ასე ვთქვათ, რა ტიპის პირადობის მოწმობა ექნებათ ამ მომრჩევლებს იმისთვის, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ეს სხვადასხვა უზენაესი სასამართლოს საკმაოდ სადავო საკითხი იყო, რომლითაც მოხდა შეცვლა იმ გადაწყვეტილების, რომლითაც შტატებს არ ქონდათ შესაძლებლობა თავად გადაეწყვიტათ, რა ტიპის პირადობის მოწმობებით შეეძლოთ ხმის მიცემა. ეხლა უკვე, ანუ უზენაესმა სასამართლომ თავისი პირვანდელი გადაწყვეტილება შეცვალა და შტატებს აქვს ძალიან დიდი თავისუფლება განკარგონ და გადაწყვიტონ პირადობის მოწმობის ტიპები და ხშირ შემთხვევაში კრიტიკოსები ამბობენ, რომ ეს კანონი გამოიყენება იმისთვის, რომ გარკვეული კატეგორიის მოქალაქეებს და გარკვეულ დემოგრაფიულ ჯგუფს ჩამოერთვას, ანუ დე ფაქტო ჩამოერთვას ხმის მიცემის უფლება. იმის მიხედვით თქვათ, რომელი პოლიტიკური პარტიისადმი კეთილგანწყობილი ადამიანები არიან ამათ საარჩევნო ადმინისტრაციაში, მათ შეიძლება, ასე ვთქვათ, ისარგებლონ ბოროტად ამ დებულებით და უბრალოდ არ ჩაატარონ ვთქვათ ისეთი აქტიური და აგრესიული საინფორმაციო კამპანია, რომ უნდა წახვიდა და განაახლო პირადობის მოწმობა. შესაბამისად, ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთ უბანზე მოვიდა ხანში შესული ქალი, რომელსაც სურდა არჩევნებში ხმის მიცემა იმ პირადობის მოწმობით, რომლითაც 2012 წელს, 2008 წელს სრულიად თავისუფლად მისცა ხმა, მაგრამ იმის გამო, რომ შეცვლილიყო უკვე კანონმდებლობა უზენაესი სასამართლოს ამ განაჩენიდან გამომდინარე, შესაბამისად მას არ იცოდა, რომ შესაძლებელი იყო პირადობის მოწმობა და ვერ მოახერხა ხმის მიცემა. საქართველოში ჰქონდა საპარლამენტო არჩევნები, ალბათ არ ვიცი იქ დამკვირვებლად იყავი თუ არა მამპლუაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იცი რა ხდებოდა. ასე მალე ჩამოგიწია ჩამოსვლა აქ და აქ აურ არჩევნებზე დაკვირვება. თუ შეგიძლია რაღაცა პარალელების გავლება, ან შეიძლება თუ არა გავავლოთ ასეთი პარალელი, ან გავაკეთოთ შედარება საქართველოს არჩევნებსა და ამერიკის არჩევნებს შორის? პარალელების გავლება, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხდება გამომდინარე იქედან, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, აქტიურად ვადევნებ თვალყურს ორივე ქვეყნის არჩევნებს გამომდინარე ჩემი და გამომდინარე მათი მნიშვნელობიდან ცხადია. პირველ რიგში, რამაც ასე ვთქვათ გამაკვირვა იყო ეს სიმშვიდე მართლაც განსაკუთრებით საარჩევნო ადმინისტრაციის წევრების მხრიდან და მათი, ასე ვთქვათ, სრულიად მოხალისეობრივი დამოკიდებულება ამ პროცესებში. ეს მათთვის არის, ასე ვთქვათ, მოქალაქეობრივი ვალი. ეს არის მათი საშუალება დაუბრუნონ სახელმწიფოს და ქვეყანას ის სიკეთე, რითიც ისინი სარგებლობენ მთელი თავიანთი ცხოვრების განმავლობაში. და შესაბამისად, ეს საკმაოდ, ასე ვთქვათ, შტამბეჭდავი იყო და ინსპირაციის წყაროც რაღაც მომენტში. სხვადასხვა ძალიან საინტერესო იყო ერთ-ერთ უბანზე ვირჯინიაში აღმოაჩინა კომისიის წევრი, რომელმაც გაიგო რა, რომ ეს საქართველოდან ვიყავი, მომიყო მთელი თავისი ოჯახის ისტორია, აღმოჩნდა, რომ არის ქართველ ქალზე დაქორწინებული სვანზე,
და მიყვებოდა ისტორიებს, როგორ ეცვია ლენტეხს შარშან, მესტიაში არასვანეთში და მოკლედ მთელი პროცესი დავიპყარით ჩვენ, სადამ ჩვენმა სადამკვირვებლო ჯგუფმა. იმის შემდეგ, რაც დააკვირდი არჩევნებს, რა არის ის 2-3 ძირითადი საკითხი, რასაც ისურვებდი, რომ ნახო საქართველოში შემდეგ არჩევნებს? პირველ რიგში ვისურვებდი იმას, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა უფრო მეტი ყურადღება მიაქციონ სხვადასხვა დემოგრაფიული ჯგუფის საჭიროებებს, პირველ რიგში დახარჯონ უფრო მეტი დრო მათი იდენტიფიცირებისთვის და შემდეგ მათი საჭიროებების გამოსავლენად და შესაბამისი პარტიული პროგრამების შესამუშავებლად, რომელიც იქნება ძალიან კონკრეტულ პოლიტიკებზე გათვლილი, ეს ერთი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ განაგრძონ დემოკრატიული პროცესების მშენებლობა და ინსტიტუციების გაძლიერება, იმიტომ რომ ამერიკელებს ერთ-ერთი რის იმედიც აქვთ დღევანდელ დღეს დარჩენილი, არის სწორედ ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუციებისა, იმიტომ რომ ეს არის რეალური ჩეკის და კონტროლის საშუალება ნებისმიერი არჩეული თანამდებობის პირის მიმართ. შესაბამისად, ეს იქნებოდა ის, რასაც ვისურვებდი საქართველოშიც მენახა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.